როგორ დავიბრუნოთ ცხოვრების ხალისი? ძალიან ხშირად ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში არის იმდენი საქმე, იმდენი საფიქრალი, იმდენი სტრესი, რომ ხშირად საერთოდ ვკარგავთ სიცოცხლის ხალის და ფაქტობრივად არაფერი აღარ გვახარებს, გვაქვს საშინელი დაღლილობისგან და გვინდა რომ უბრალოდ ჩავიკეტოთ საკუთარ ნაჭუჩში და საერთოდ ყველაფრისგან და ყველასგან ცოტა ხნით მაინც დავისვენოთ. მაგრამ რა ხდება მაშინ, როდესაც ცხოვრების ხალისი არ ბრუნდება? რისი ბრალი შეიძლება იყოს ასეთი დამოკიდებულება და რით შეიძლება რომ აი ამ მდგომარეობიდან გამოვიდეთ? ფსიქოლოგები ძალიან ხშირად საუბრობენ ხოლმე ამ თემებზე, რადგან როგორც ისინი ამბობენ და როგორც კვლევებმა დაადასტურა, ყოველ მესამე ადამიანს დედამიწაზე უჩნდება ცხოვრებაში ერთხელ მაინც ასეთი განცდა და მოკლედ იმედი მაქვს, რომ ის ინფორმაცია, რასაც დღევანდელ ვიდეოში გაგიზიარებთ, დაგეხმარება თუ კი ამ ეტაპს გადიხართ ცხოვრებაში და ძალიან ბევრ კარგ ცვლილებას მოიტანს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. თუმცა სანამ ამ თემაზე საუბარს დავიწყებ, მინდა გთხოვოთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოგჩეთ სხვა საინტერესო ვიდეოები. პირველი რამ, რაზეც ფსიქოლოგები ძალიან ბევრ საუბრობენ, არის პატიება. ეცადე აპატიო ყველას, ვინც გაწყენინა. ერთი შეხედვით თითქოს გაუგებარია, ხო რა შეიძლება ჰქონდეს უპატიებლობას საერთო ცხოვრების მიმართ ხალისის დაკარგვასთან, მაგრამ აი რა ხდება სინამდვილეში. როდესაც დიდი ხნის განმავლობაში გულით ბრასა და წყენას ვატარებთ, ნელ-ნელა აი ეს განცდა და დამოკიდებულება ჩვენვე გვაზიანებს სულიერად. ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმდება და საერთოდ კარგავთ ყველაფრის ხალის, რადგან აი ეს ნეგატიური ემოციები, რასაც ამდენი ხანი გულით დავატარებდით, ადრე თუ გვიან ძალიან ცუდ შედეგს გამოიღებს ხოლმე. და ზუსტად ერთ-ერთი ასეთი შედეგი შეიძლება იყოს ის, რომ ცხოვრების მიმართ ხალისი საერთოდ დავკარგეთ, არაფერი აღარ გვეხალისება, აღარც ადამიანებთან ურთიერთობა გვინდა და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად ადამიანებს გვგონია ხოლმე, რომ პატიება არის სხვისთვის და არა ჩვენთვის, მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის. პატიება და შერიგება ორი სხვადასხვა რამ არის. არავინ არ არის ვალდებული, რომ შეურიგდეს ადამიანს, ვინც გული ატკინა, ძალიან ბევრი ცუდი რაღაც მოიტანა მის ცხოვრებაში, მაგრამ პატიება არის ის, რაც შენი გულისთვის არის საჭირო. პატიება არის ის, რაც შენ მოგიტანს სიმშვიდეს და ჰარმონიას საკუთარ თავთან და გეხმარება, რომ ცხოვრების გზა გააგრძელო. ეს არის ძალიან ძალიან ვრცელი თემა, უამრავი ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ რატომ არის პატიება ასე მნიშვნელოვანი და რამდენად დიდი სიხარული მოაქვს იმ განცდას, როდესაც აი ეს რაღაც უპატიებლობის ლოდი მხრებიდან ჩამოიხსენი და შეგიძლია რომ ცხოვრება უკვე სრულფასოვნად გააგრძელო. ასე რომ პირველი რამ, რაზეც ფსიქოლოგები ძალიან ბევრ საუბრობენ, სწორედ პატიება. მეორე რამ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, არის ის, რომ გამონახო დრო, დაისვენო და შეიცვალო გარემო. გარემოს შეცვლა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ არის, რაზეც ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა საკმაოდ ძლიერ არის დამოკიდებული. გარემო ყოველთვის ძალიან მოქმედებს ჩვენზე და ფსიქოლოგები გვირჩევენ, რომ არაჩვეულებრივი იქნება, თუ კი ფსიქოლოგიური ან ემოციური გადაღლილობის დროს რამდენიმე დღით მაინც სადმე წავოთ. სადღაც ისეთ გარემოში, სადაც არ იქნება არაფერი ისეთი ხმაური, რაც ჩვენში გაღიზიანებას გამოიწვევს, არ იქნებიან ცნობის მოყარე ადამიანები, ვისაც აინტერესებს, აბა რა ხდება ახლა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს ისეთი გარემო, სადაც დაისვენებ სულიერადაც და ფიზიკურადაც, რადგან საჭიროა რომ აღიდგინო აგძალები, ძალიან ბევრ ამას საერთოდ სხვანაირად შეხედო, დაუბრუნდე საკუთარ თავს და უფრო მეტიც, ფსიქოლოგები ამბობენ, რომ ზუსტად ასეთ დროს ადამიანს უჩნდება ისეთი იდეები, რამაც შეიძლება შემდეგ მთელი მისი ცხოვრება შეცვალოს. ასე რომ განტვირთვისთვის და დასვენებისთვის დროის გამონახვა არის უმნიშვნელოვანესი, თუ კი გვინდა რომ სიცოცხლე არ გახდეს ჩვენთვის რაღაც მოსაბეზრებელი ტვირთივით, სადაც ახალი არაფერი არ ხდება და იძულებული ხარ რომ რობოტივით დილიდან საღამომდე რაღაც ერთი და იგივე აკეთო. ადამიანის სულიერი არსებაა, მას სჭირდება დასვენება, სჭირდება იზრუნოს თავის მენტალურ ჯანმრთელობაზე, რადგან თუ ჩვენ მენტალურ ჯანმრთელობაში რაღაც დაირღვა და რაღაც ისე ვერ არის, ეს შემდეგ აისახება ფაქტობრივად ყველა იმ სფეროში, რასთანაც კი შეხება გვიწევს. მესამე რამ, რაც ასევე არის უმნიშვნელოვანესი, არის ის, რომ დროებით მაინც ჩამოსცილდა იმ ადამიანებს, რომელიც გამუდმებით ნეგატიური ემოციებით გავსებენ და გამუდმებით წუწუნებენ. მაშინაც კი, როდესაც ჩვენ ცხოვრებაში შეიძლება ყველაფერი კარგად იყოს, როდესაც უსმენ, როგორ წუწუნებს გამუდმებით ადამიანი, როგორ გიზიარებს თავის ნეგატიურ ემოციებს, ეს შენზე ძალიან მოქმედებს. შეიძლება ისე უცებ შეგეცვალოს განწყობა, რომ ვერც კი მიხვდე რა გახდა ამის მიზეზი და მით უმეტეს თუ კი ასეთ ადამიანებთან ყოველდღიურად გაქვს შეხება და ძალიან ხშირად გიწევს მათი ასეთი ნეგატიური ემოციების მიღება, ზუსტად ეს შეიძლება იყოს მიზეზი ერთ-ერთი იმისა, თუ რატომ გახდა ცხოვრება შენთვის ასეთი დამღლელი, უფერული, რატომ გრძნობ თავს ასე დამძიმებულად და მოკლედ საჭიროა რომ ასეთი ურთიერთობები დროებით მაინც შეწყვიტო და ცოტა ხანი უბრალოდ დარჩე საკუთარ თავს
ხალხთან ურთიერთო უფრო პოზიტიურ ადამიანებთან, რომლებიც სიცოცხლის ხალისსა და ენერგიას გადმოგდებენ. მეოთხე რამ, რაზეც ასევე ფსიქოლოგები ძალიან ხშირად საუბრობენ, არის ალკოჰოლზე უარის თქმა. ძალიან ხშირად ადამიანებს უჩნდებათ ხოლმე ესეთი განცდა, რომ თითქოს ალკოჰოლი მათ ეხმარება სტრესისგან გათავისუფლებაში, უფრო გახალისებაში და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში მეცნიერულად დამტკიცებულია, რომ ეს ასე ნამდვილად არ არის, შეიძლება რაღაც წუთიერად თავი კარგად იგრძნო, მაგრამ შემდეგ უფრო მეტად ითრგუნები და უფრო მეტად იძირები უიმედობისა და მარტოსულობის ჭაობში, უფრო მეტად არის მოსაბეზრებელი შენთვის ყველაფერი, სანამ ისევ იგივე არჩევანამდე არ მიხვალ. ასე რომ ალკოჰოლი არის ის, რაც ნამდვილად უკან უნდა დავტოვოთ, თუკი გვინდა რომ დავტკბეთ ცხოვრებით და გვქონდეს ხალისი იმისათვის, რომ ცხოვრების გზაზე სიარული გავაგრძელოთ. და ბოლო ნაბიჯი, რაც დაგვეხმარება, რომ დავიბრუნოთ სიცოცხლის ხალისი, არის ზედმეტი პასუხისმგებლობების აღებისგან თავის შეკავება. ძალიან ხშირად ისე ხდება ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში, რომ უამრავ პასუხისმგებლობას ეტვირთავს, ძალიან ბევრ რაღაცას იღებს საკუთარ თავზე, რაც სინამდვილეში მას შეიძლება საერთოდ არ ეხებოდეს, მაგრამ მაინც იღებს აი ამ პასუხისმგებლობას თავის თავზე და შემდეგ უკვე ხვდება, რომ ეს პასუხისმგებლობა გახდა იმ ძალიან მძიმელოდივით, რომელიც მას ყველაფრის ხალისსა და ყველაფრის მოტივაციას უკარგავს. პასუხისმგებლობა უმნიშვნელოვანესი რამ არის, თითოეულ ჩვენგანს აქვს გარკვეული წილი პასუხისმგებლობა სახლში, ურთიერთობებში, სამსახურში, სასწავლებელში, მოკლედ ყველა იმ სფეროში, რაშიც გვიწევს, რომ აქტიურები ვიყოთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი საკუთარ თავზე უნდა ავიღოთ. ყოველთვის, როდესაც იმაზე მეტ საკეთებ, ვიდრე უნდა აკეთებდე, იმაზე მეტ პასუხისმგებლობას იღებ, ვიდრე უნდა იღებდე საკუთარ თავზე, იმაზე მეტად ადანაშაულებ საკუთარ თავს, ვიდრე ეს შეიძლება საერთოდ რომ ხდებოდეს და იმაზე მეტად ზრუნავს ხვებზე, ვიდრე ეს დასაშვებია, ყოველთვის ამას მოაქვს ძალიან დიდი იმედგაცრუება, ძალიან დიდი სიმძიმის განცდა, ძალიან ამძიმებს ეს ჩვენს ფსიქოლოგიურ მდგომარეობას და რა თქმა უნდა ცხოვრებაც ხდება ძალიან დამღლელი და საერთოდ ვკარგავთ ყველაფრის ხალის. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი თქვენგანისთვის ეს შეიძლება ნაცნობი მდგომარეობა იყოს, რადგან უამრავი ადამიანისგან მომისმენია, რომ აი ყველაფერს მე ვაკეთებ და დავიღალე, უკვე ყველაფრის ხალისი დავკარგე და აღარ ვიცი ცხოვრება როგორ გავაგრძელო. საქმე იმაშია, რომ არის რაღაც, რაც შენ უნდა გააკეთო და არის რაღაც, რაც უნდა გააკეთოს სხვა, მაგრამ თუ ყველაფერს შენაკეთებ, ფაქტობრივად შენ უკვე ერთი ადამიანის კი არა, რამდენიმე ადამიანის მაგივრად გიწევს რაღაცების გაკეთება და ეს რა თქმა უნდა იქნება საშინლად დამღლელი გამოიფიტები და არაფრის ხალისი აღარ გეკნება. ამიტომ უბრალოდ თუ საქმე ურთიერთობებს ეხება, გააკეთე მხოლოდ ის, რაც შენ უნდა გააკეთო და მიეცი უფლება სხვა ადამიანებს, რომ მათაც რაღაცა გააკეთონ, მათაც დაამტკიცონ, რამდენად ძვირფასი ხარ მათთვის, რამდენად მნიშვნელოვანი ხარ, რადგან სამხრივი ურთიერთობები ბედნიერებას არასოდეს მოგიტანს და პირიქით, ზოგჯერ თუ საჭიროა ცოტათი ეგოისტიც უნდა იყო და პრიორიტეტად ყოველთვის უნდა აერჩიო საკუთარი თავი. სხვა შემთხვევაში ცხოვრება გახდება ძალიან ძალიან უფერული. ყოველ შემთხვევაში ფსიქოლოგები ასე ამბობენ, მე ჩემი გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად ვეთანხმები ამ მოსაზრებას და ვფიქრობ, რომ უმნიშვნელოვანესი რამ არის, ამაზე ძალიან ხშირად ტარდება ხოლმე ტრენინგები, უამრავ ინფორმაციას უზიარებენ ფსიქოლოგები ადამიანებს და ვფიქრობ, რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ინფორმაციის მიღება. მოკლედ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, კიდევ ძალიან ბევრი ისეთი რჩევა, რაც გვეხმარება, რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, არ დავკარგოთ ცხოვრების ხალისი და ინტერესი, მაგრამ მე რატომღაც მივიჩნია, რომ ეს ხუთი რამ არის ყველაზე ეფექტური და ალბათ ყველაზე მარტივი გასაკეთებელიც. მოკლედ, თუ ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დაალაიქეთ. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, მიყვარხართ ძალიან და გისურვებთ ბედნიერ და ლამაზ დღეებს. ნახვამდის.